მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი 11 საათზე ახალანდელ სნათია ქუხუსაძე გაგაცნობთ. ხუთავი აირი, წიწაკის სპრეი, წყლის ჭავლი, რეზინის ყუები, არაერთი დაშავებული და დაკავებული, ასეთია ძალოვანი უწყების ძალადობრივი ქმედებების შედეგი. თითქმის 5-6 საათის განმავლობაში ცდილობდა გუშინ სპეცდანიშნულების რაზმი რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციაზე შეკრებილი მშვიდობიანი მომიტინგეების დაშლას. მას შემდეგ, რაც სპეცდანიშნულების რაზმმა პარლამენტის გვერდითა ტერიტორია მომიტინგეებისგან გაათავისუფლა იმისთვის, რომ პარლამენტში მყოფ უმრავლესობის დეპუტატებს შენობა მშვიდად და კომფორტულად დაეტოვებინათ, პარლამენტისა და სპეციალური დაცვის სამსახურის შენობებში განთავსდა და იქიდან უშვებდა წყლის ჭავლსა და მხუთავ აირს. ის როდნენ რეზინის ტყვეებსაც არიან დაშავებულები, მათ შორის ერთ-ერთმა ახალგაზრდამ თვალის დაზიანება მიიღო. რიგით მხარეს ვიდეკით, სროლები დაიწყო, გასროლის ხმა გავიგე და ვიგზენით კივილი აქ და აქ და აქ არ მეგონა უკვე რომ ეგრე იყო რა და რეალურად წყლობები მქონია პატარები რა არა უშავს ამის თანებისთვის გაუძლია ქართველ ხალხს გადააყოლეს პარტიულობას, იდიოტობას, საქართველოს მომავალი და ქართველი ხალხის რა ვიცი აი ეს სულისკვეთება რა ჩვენ გვინდა რომ საქართველო იყოს ძლიერი, ერთიანი და ის იყოს ევროპული, მაგრამ ქართული ღირებულებებით, ხო და ამას ითხოვს ქართველი ხალხი. ჩაატარეთ რეფერენდუმი, კითხეთ ხალხს რა უნდა და რეალურ პასუხს მიიღეთ. არც ერთ პარტიას არ წარმოვადგენ ვარ საქართველოს მოქალაქე, მიყვარს ჩემი ქვეყანა და აი ეს არის სიამაყით ვატარებ ამას ყოველთვის. ჭრილობების სახის თავისა და სხეულის სხვადასხვა ნაწილზე მწვავე ინტოქსიკაცია და სასუნთქი გზების გართულებები აქციის დარბევისას დაშავებულთაგან 8 მოქალაქეს ჰოსპიტალიზაცია დასჭირდა. მათ შორის მძიმეა ახალგაზრდა მამაკაცის მდგომარეობა, რომელსაც თვალის დაზიანება აქვს მიღებული რეზინის ტყვიის მოხვედრის შედეგად. ექიმებმა საბედნიეროდ თვალის შენარჩუნება შეძლეს. დაშავებულთა შორისაა არასრულწლოვანის 16 წლის ბიჭს რეზინის ტყვიით ჭრილობები მუცლის არეში აქვს მიყენებული. რუსთაველის გამზირზე დარბევის შედეგად თავარი არხის ოპერატორები დაშავდნენ ზუკა ჩხირკვია სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას წყლის ჭავლმა აქცია, რის შემდეგაც მას გაურკვეველი ბლაგვისაგანი სახეში მოხდა. ავტომესხს კი დაზიანება აღენიშნება თავის არეში. ჩვენი ორივე თანამშრომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის დამაკმაყოფილებელია. დაზიანება როგორც გავიგე და ვიცი და დავინახე ესე ვთქვათ კადრებიდან მიიღო რეზინის ტყვიებისგან ოჯახის წევრებიდან გავიგე რაღაც კადრებით რომ მოხვდა თვალში. ეხლა რაც გავიგეთ ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ არის და გავიგეთ რომ ზედა 5-5 დაზიანება ჯერჯერობით არ ვიცით რამდენად აქვს პრობლემა მხედველობაზე გამოკვლევები მიმდინარეობს. აქციის მონაწილე ორი ახალგაზრდა მამაკაცი. დაახლოებით 25-30 წლის ასაკის. ერთი არის შედარებით ბანალური სიტუაცია, ანუ ძიძაკის სპრეი ეგრეთ წოდებული, მოხვდა სახის და სხეულის არეში, კანის გაღიზიანება, თვალების წვა და ამჟამად კარგად არის. მეორე მამაკაცია, ვისაც აქვს მარჯვენა თვალის დაზიანება. ანუ შეიძლება იყოს რაღაც ნასროლი, შეიძლება იყოს ბლაგვისაგანი ჩარტმული. შინაგან საქმეთა სამინისტრო უარყოფს, რომ მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ რეზინის ტყვიები გამოიყენა. საგანგებო ბრიფინგზე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე დარახველიძე ამტკიცებდა, რომ მომიტინგეები პარლამენტის შენობას ესხმოდნენ თავს და თავდასხმის მოსაგერიებლად პოლიციამ კანონით დადგენილი სპეციალური საშუალებები გამოიყენა: წყლის ჭავლი, ცრემლსადენი გაზი და ციწაკის სპრეი. მინისტრის მოადგილემ განმარტა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს არ გამოუყენებიათ რეზინის ტყვიები, მიუხედავად იმისა, რომ მისი მტკიცებით საამისოდ სრული საკანონმდებლო საფუძველი ჰქონდათ. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს მიუხედავად იმისა, რომ სრული საკანონმდებლო საფუძველი ჰქონდათ, არ გამოუყენებიათ რეზინის ტყვიები. უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად იმისა, რომ აქცია არის ძალადობრივი ხასიათის, შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ დრომდე არ განუხორციელებია აქციის შეწყვეტისათვის საჭირო ღონისძიებები. კერძოდ, ეგრეთ წოდებული რობოკოპების მეშვეობით ტერიტორიის გაწმენდა. რუსთაველის გამზირზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან არაპროპორციული ძალის გამოყენებას ეხმაურება ორგანიზაცია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებს უარი თქვას კანონს საწინააღმდეგო ადამიანის უფლებების დაცვასთან შეუთავსებელ და ღირსების შემლახავ ძალადობრივ პრაქტიკაზე. სპეციალური დანიშნულების რაზმის თანამშრომლებს კი მოუწოდებს არ დაემორჩილონ უკანონო ბრძანებებს და არ გამოიყენონ ძალადობრივი მეთოდები მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ. ორგანიზაციის განცხადებაში ნათქვამია, რომ განსაკუთრებით საგანგაშოა რეზინის ტყვიების გამოყენება ახლო მანძილიდან.
გამოყენებულ სპეციალურ საშუალებათა უკანონო პრაქტიკებს შორის განსაკუთრებით საგანგაშოა. რეზინის წყვების გამოყენება ახლო მანძილიდან, საცისოსკლო ორგანოების, სახის ან მუცლის ალეს მიმართულებით, ან და იმ პირთა მიმართ, რომელთაგანაც არ მომდინარეობდა საფრთხე. ცრემსადენი გაზის სროლა სახურავიდან ქვემოთ, მშვიდობიანად მდგომი ხალხის მიმართულებით რუსთაველის გამზირზე, რაც არღვევს ცრემსადენი გაზის კაფსულების გამოყენების წესს და ცხელი კაფსულის მოხვედრის შემთხვევაში ქმნის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის შეუქცევადი დაზიანების საფრთხეს. Რუსთაველის გამზირზე პარლამენტის მიმდებარედ აქციის რამდენიმე მონაწილე დააკავეს. ადგილზე იმყოფებოდა საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელი ვაჟა სირაძეც, რომელმაც მედიასთან განმარტა დაკავების მიზეზი, თუმცა არ დაუკონკრეტებია დაკავებულთა რაოდენობა. პიროვნება მოსული იყო პოლიციელებთან, არაერთხელ მოუწოდეთ, რომ გასული ყოფილი გაეგრძელებია პროტესტი და რამდენი პირი დაკავებული მას ძალიან ნასვამ მდგომარეობაშია და არაერთი შეურაცხყოფა მოგვაყენა თითოეულ პოლიციელს, გადაღებულია და ფიქსირებულია კამერების საშუალებით, მათ შორის თქვენი კამერებით. ხო, აქ იყავით და იცით და სავარაუდოდ ორი, მაგრამ დაგიდასტურებ ზუსტად ინფორმაციას, როცა დამიდასტურებენ რაოდენობა. არა რუსულ კანონს ხალხის უპრეცედენტო რაოდენობა და მასშტაბური პროტესტი რუსთაველის გამზირზე. ათობით ათასი ადამიანი დედაქალაქის ცენტრში კვლავ ქვეყნის გარუსების წინააღმდეგ გამოვიდა. რუსული კანონის მეორე მოსმენით მიღების შემდეგ ხალხი ამბობს, რომ პროტესტს არ შეწყვეტს. ახალგაზრდები, სამოქალაქო სექტორი, კულტურის სფეროს წარმომადგენლები, სხვადასხვა პროფესიის და ასაკის მოქალაქეები ყველანი ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად გამოდიან ქუჩაში და ამბობენ, რომ ოცნებას ქვეყნის კრემლის ორბიტაზე დაბრუნების ნებას არ მისცემენ. ჩვენ ყველა ერთად ახალგაზრდებთან ერთად და ჩვენ პატრიოტ ხალხთან ერთად ყველაფერს გავაკეთებთ. ეს რუსული კანონი იქნას უკან გაწვეული. ეს რომ სიცოცხლის ფასადად დაგვიჯდეს, ჩვენ ამ ახალგაზრდების გვერდით ვიქნებით ყოველთვის და დავიცავთ მათი ინტერესებს და საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებს და მივაწევთ იმ შედეგს და ვაიძულებთ ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება უკან გაიწვიოს რუსული კანონი. მე ასევე ყველა ქართველი გაბრაზებულია. ერთი ის რომ გვაკადრეს და ორი ერთი წლის შემდეგ ისევ შემოაგორეს ეს კანონი. და ძალიან გაბრაზებული ვართ, რომ საქართველომ 35 წელი იბრძოლა თავისუფლებისთვის. უამრავი ხალხი შეეწირა ამას. და ასე უცებ, ასე უბრალოდ ბიზნეს ხუშტულებზე საქართველო არ გაიყიდება. და მიუმართო ჩემი ხელისუფლების მომხრე მამას. მამა, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ბრძოლის განმავლობაში შევძლებ და დაგიხსნი ამ აზროვნებისგან. ამ ხელისუფლებას არ სჭირდება შენი მხარდაჭერა. შენი მხარდაჭერა მჭირდება მე. და იცოდე, რომ ამ უშინარსო თავდადებას ხელისუფლება არ დაგიფასებს. შენი უზრუნველი სიბერე და მომავალი არის შენი შვილები, მე და ჩემი სამი და-ძმა. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ბოლოს და ბოლოს გადმოხვალ ჩემ ხარეს და იამაყებ ჩემთ. ხელისუფლებას მიმართავს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული გმირის გიორგი ანწუხელიძის მეუღლეც და მოუწოდებს უარი თქვას საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო კანონის მიღებასა და საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ ძალადობრივი მეთოდების გამოყენებაზე. ჩვენ ომში დაღუპული ჯარისკაცების ოჯახის წევრები, რომლებიც ისედაც დიდ ტკივილს ვატარებთ, საქართველოს ხელისუფლებას მოგიწოდებთ. გთხოვთ, ნუ აღმართავთ ხელს ახალგაზრდა თაობაზე, ჩვენს შვილებზე, საქართველოს მოქალაქეებზე, რომლებსაც აწუხებთ საკუთარი მომავალი და აქვთ კონკრეტული შიშები ამ მომავლის სწორი, არჩეული მიმართულებით განვითარებასთან დაკავშირებით. მოგიწოდებთ, ნუ დაუპირისპირდებით ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის დიდ ნაწილს და ნურც საზოგადოებას დააპირისპირებთ ერთმანეთთან. ეს არათუ განვითარებას არ მოუტანს ჩვენს ქვეყანას, არ მოიტანს არაფერ კარგ საქართველოსთვის. არა გაუგებარ საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო მხოლოდ რუსეთის მოსაწონ კანონს, კი ევროპას, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმეტესი ნაწილის მომავალი თაობის არჩევანს. დღეს პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში საგარეო საქმეთა მინისტრის ილია დარჩიაშვილის მოსმენაა დანიშნული, თუმცა შესაძლოა არ შედგეს, რადგან საკანონმდებლო ორგანოში უსაფრთხოების წითელი დონე მოქმედებს, მიზეზად პარლამენტის სასახლეზე განხორციელებული თავდასხმა სახელდება. უსაფრთხოების ამ განსაკუთრებული დონის მოქმედების შემთხვევაში კი საკანონმდებლო ორგანოში მხოლოდ და მხოლოდ საპარლამენტო აპარატის ხელმძღვანელს აქვს შესვლის უფლება, შესაბამისად დეპუტატები და მედიის წარმომადგენლები დღეს პარლამენტში არ დაიშვებიან.
Salome Zurabishvili Dasalur Mediastan intervjuši pirdapir ambobs rom sakartvelos khelisupleba qveqnis rusetan daakhloebas tsdilobs Sky News-tan intervjuši prezidentba kidev ertkhel daadastura rom rusul kanons vetos daadebs. Asere khazi gausva 2024 tsilis gadamtsqveti archevnebis mishnolobas, sadats misi tkmit khalkhma eksistentsialuri archevani unda gaaketos Evropasa da Rusets shoris. Of the opposition figures Zaladoba gamoqenebuli iqo zogierti oppozitsiuri liderisa da akhalgazrdobis tsinaagdeg magram es is ar aris rat sakartvelos mosakhleobas sheacherebs es gzeli brzolaa sakartvelo akamde bevjer imarjobda rusuli dominatsiis tsinaagdeg da rats mishnolovania am kanon proektis khelakhla shemotanashi aris is rom es kanoni tsmindat rusetis miera ashtagonebuli da aman gamoiziya protestebi mishnolovania rom is oppozitsiuri partiebis miera rimarteba aramet samokhalako sazogadoebis mier tardeba mosakhleobis ახალგაზრდათა ნაწილის მიერ, რომელსაც არსურს რუსულ გავლენაში დაბრუნება. ნახეთ, რომ კანდიდატის სტატუსი მიენიჭა საქართველოს დეკემბერში და პირობა დაიდო, რომ ევროკავშირში წევრობის შესახებ მოლაპარაკებები გაიხსნებოდა. სავარაუდოდ, წლის ბოლოს ისინი ხედავენ, რომ ეს არის რეალობა, რომელიც შეიქმნა და არავის მისცემენ ამ პერსპექტივის, ამ რეალობის მოპარვის საშუალებას. Ოცნების ხელისუფლების წინააღმდეგ მიმართვას ავრცელებენ პროფესორებიც 40-მდე პროფესორი მკვლევარი და იურისტის საერთო წერილს ავრცელებს რომლის ადრესატიც ოცნების ლიდერების სადოქტორო დისერტაციების ხელმძღვანელი გერმანელი პროფესორები არიან. ქართველი პროფესორები უცხოელ კოლეგებს მიმართავენ რომ აგენტების კანონის მხარდაჭერის გამო გააკრიტიკონ ქართული ოცნების ლიდერები. მიგვაჩნია რომ თქვენ როგორც განათლებლებსა და აკადემიკოსებს რომლებმაც გადამწყვეტი როლი შეასრულეს ამ ლიდერთა გონების ფორმირებაში გაქვთ მორალური ვალდებულება პოზიცია დააფიქსიროთ მოგიწოდებთ საჯაროდ დაგმოთ ეს რეპრესიული პოლიტიკა და ანტიევროპული რიტორიკა რომელიც ჩვენი დემოკრატიული საზოგადოების ქსოვილს ანადგურებს არა რუსულ კანონს არა რუსულ ოცნებას ამ მოთხოვნით აქცია გამართა ისრაელში თელ ავივში საქართველოს საკონსულოსთან ქართველი ემიგრანტები შეიკრიბნენ და ოცნების ხელისუფლებას მოუწოდეს დაუყოვნებლივ უკან გაიწიოს რეპრესიული კანონი და მოძრაო და სამართალდამცველების სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი დააყენოს თავარი მოთხოვნა არის საქართველოს პრორუსულმა ხელისუფლებამ გაიწიოს ეს კანონი და შეწყდეს ბრძოლა ქართველი ხალხის და მოქალაქეების წინააღმდეგ. ჩვენ უცხოეთში და სხვადასხვა ქვეყნებში მიმოფანტული ქართველები მაქსიმალურად ვთილობთ ყველაფერი გავაკეთოთ საქართველოსთვის და დაუბრუნდეთ და ინტეგრაცია მოხდეს, მათ შორის ჩვენი ინტეგრაცია საქართველოში. იმაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ არარუსულ კანონს უკვე დღესდღეობით არ აჭრის. ერთი წლის წინ ქონდათ საშუალება ქართულოსნებას, რომ ეს კანონი გაეწვიათ, რაც გააკეთეს და საზოგადოებას და ახალგაზრდებს მათ შორის ვინც გააწევინა უკვე ეს კანონი დაპირდნენ რომ ჩვენ აღარ გავნიხილოთ მაკანონს მაგრამ დღეს ერთი წლის თავზე ყველას მაგ ახალგაზრდებს და მათ შორის ყველა საქართველოს მოქალაქეს თავზე გადაახიეს ეს კანონი ეს არის სისასტიკე უკვე რასაც აკეთებენ მათი დრო უკვე დამთავრებულია ყველა უნდა მობილიზდეს იმისთვის რომ მასიურად მოითხოვოთ მათი გადადგომა მთავრობიდან რუსული კანონის გარშემო საერთაშორისო გამოხმაურებები არ წყდება. ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი რუსული კანონის მიღებით შეშფოთებულია. სენატორი ჯიმ რიში წერს, რომ კანონი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს აზიანებს. შეერთებული შტატების ჰელსინკის კომისიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში კი ნათქვამია, რომ ქართველმა ხალხმა ქვეყნის ევროპული მომავალი აირჩია და შეერთებული შტატები მათ არჩევანს მხარს უჭერს. შეშფოთებული ვარ უცხოელი აგენტების შესახებ კანონით, რომლის მიღებაც ივანიშვილმა და მისმა ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტეს, მიუხედავად იმისა, რომ მათ ეს ევროინტეგრაციის განაშორებთ. არასამთავრობო ორგანიზაციებს უნდა მიეცეთ მშვიდობიანად მუშაობის საშუალება ხელისუფლების ჩარევის გარეშე, რომელსაც მათი მუშაობა არ მოსწონს. საქართველოს დასავლური ტრაექტორია რისკის ქვეშა ამ სათაურით აქვეყნებს განცხადებას შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი მეთიუ მილერი. მილერი აღნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები გმობს კრემლის მიერ შთაგონებულ კანონს, რომლის მიზანია კრიტიკული ხმა ჩაახშოს და საქართველოში სამოქალაქო საზოგადოება გაანადგუროს. ქართული ოცნების ანტიდასავლურმა რიტორიკამ საქართველო საეჭო ტრაექტორიაზე დააყენა, აცხადებს სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი. ამ კანონმდებლობამ და ქართული ოცნების ანტიდასავლურმა რიტორიკამ საქართველოს საეჭო ტრაექტორიაზე დააყენა. საქართველოს ხელისუფლების განცხადებები და ქმედებები შეუთავსებელია იმ დემოკრატიულ ღირებულებებთან, რომლებიც ევროკავშირისა და ნატოს წევრობას საფუძვლად უდევს და ამით საფრთხეს უქმნის საქართველოს გზას ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ. კომენტარები, რომლებიც არასწორად ახასიათებს საგარეო დახმარებას საქართველოში, რომელსაც ჩვენ ვაძლევდით 32 წლის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკის, დემოკრატიისა და რუსული აგრესიის შეკავების
ხუნარის გასაძლიერებლად, ძირეულად ძირს უთხრის ძლიერ ურთიერთობას, რომელიც ჩვენ განვავითარეთ საქართველოს მთავრობასა და ხალხთან. ჩვენ მდგავართ ქართველი ხალხის და მისი უფლების გვერდით, რომ მათი ხმა გაიგონ. ჩვენ გვობთ ძალადობის გამოყენებას მშვიდობიანი საპროტესტო აქციების დროს, მათ შორის ჟურნალისტების წინააღმდეგ, რომლებიც დემონსტრაციებს აშუქებენ. მშვიდობიანი შეკრებისა და სიტყვის თავისუფლების აღსაკვეთად ძალის გამოყენება მიუღებელია. მოუწოდებთ ხელისუფლებას არაძალადობრივი პროტესტის მონაწილეებს მისცენ შესაძლებლობა გამოიყენონ გამოხატვის თავისუფლება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. თავი პირდაპირ ეთერში უკვე 12 საათზე დაბრუნდება. მანამდე შეგიძლიათ ახალ ამბებს თვალი ჩვენს ვებგვერდზე ადევნოთ. თავი წერტილი TV. მე ხვალამდე გემშვიდობებით.